ადრე გარეთ ცხოვრობდი, თუ ჭიანი და მშიერი. სულ მეშინოდა. სიღარიბე, ოჯახური ძალადობა, მიგრაცია. ერთ-ერთი მთავარი ფაქტორები არის, გამოც ბავშვები ქუჩაში იწყებენ ცხოვრებასა და მუშაობას. დღესდღეობით არ არსებობს ზუსტი სტატისტიკური მონაცემები ქუჩაში მომუშავე და მცხოვრები ბავშვებისა, თუმცა თუ ირგვლივ მიმოვიხედავთ, მივხვდებით, რომ მათი რიცხვი საკმაოდ დიდია. 2011 წლიდან კი 12 აპრილს ქუჩაში მცხოვრები და მომუშავე ბავშვების საერთაშორისო დღე აღინიშნება, რომლის მიზანია ბავშვთა უფლებების დაცვა და ძალადობის პრევენცია. ამ დღეს არასამთავრობო ორგანიზაცია სამოქალაქო საზოგადოების განვითარების ცენტრი გამოეხმაურა და მათი ინიციატივით სიმღერა მე ვზრუნავ ჩაიწერა. სიმღერა ქუჩაში მცხოვრები და მომუშავე ბავშვების მხარდასაჭერად შეიქმნა და მასში ქართულმა ცნობილმა სახეებმა მიიღეს მონაწილეობა. მე მინდა გაგიზიარო სიყვარული, ბავშვებს ჭირდებათ მხარდაჭერა და სიყვარული და ჩვენი იმედი. ემოტრიალდი ხელი ჩაკიდე, მომავალია ჩვენი შვილები. ჩვენი ორგანიზაცია, რომელიც უკვე წლებია, დაახლოებით 9 წელი ამ მიმართულებით მუშაობს, აღნიშნავს დღევანდელ დღეს მართალია გვაქვს სხვადასხვა სახის საგანმანათლებლო ღონისძიებები ბავშვებისათვის დაგეგმილი, მაგრამ მათ შორის არის ღონისძიება სადაც ცნობილ ადამიანებთან ერთად სიმღერით ვულოცავთ ბავშვებს დღევანდელ დღეს და კიდევ ერთხელ ვაგზავნით მესიჯს საზოგადოებისათვის, თუ რამდენად მნიშვნელოვანი არის ამ ბავშვების საზოგადოებაში ინტეგრაცია. იმისათვის, რომ ქუჩაში მცხოვრებმა და მომუშავე ბავშვებმა ღირსეულად და დამოუკიდებლად იცხოვრონ, არასამთავრობო ორგანიზაცია სამოქალაქო საზოგადოების განვითარების ცენტრი 2010 წლიდან ახდენს ადვოკატირებას. მათი მიზანია ეს ადამიანები ინტეგრირდნენ საზოგადოებაში და მიიღონ საგანმანათლებლო პროგრამები. 2015 წლიდან კი საქართველოს განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს ტრანზიტულ საგანმანათლებლო პროგრამას სამოქალაქო საზოგადოების განვითარების ცენტრი ახორციელებს, რომლის ფარგლებშიც სკოლის მიღმა დარჩენილი და დარჩენის რისკის მქონე მიუსაფარი ბავშვების სკოლაში ინტეგრაცია ხორციელდება. არასამთავრობო ორგანიზაცია სამოქალაქო საზოგადოების განვითარების ცენტრის წამოწყებაში მონაწილეობა ნოდიკო ტატიშვილმა, სალომე ბაკურაძემ, ვერიკო ტურაშვილმა და თემო საჯაიამ მიიღეს. სიმღერა ფორტუნა რეკორდში ჩაიწერა. ტექსტის ავტორი ნინო ბუაძეა, არანჟირების ავტორი კი გიორგი დათიაშვილი. კლიპის გადაღება და მონტაჟი თამუნა ტაბატაძეს ეკუთვნის. გონია, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ესეთ კამპანიებში მონაწილეობის მიღება, ეს საქველმოქმედო იქნება თუ საინფორმაციო კუთხის. ყოველთვის ვცდილობ ხოლმე, რომ რაღაც მონაწილეობა მივიღო, მით უმეტეს ეს როცა ეხება ქუჩაში მცხოვრებ და მომუშავე ბავშვებს. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოებამ უნდა მიიღოს ინფორმაცია, რომ ამ ბავშვებს უფრო მეტი ყურადღება დაუთმონ და რა ვიცი, მეც დიდი სიამოვნებით ჩავერთე ამ კამპანიაში. პირველ რიგში მინდა მადლობა ვუთხრა ყველა იმ ადამიანს, ვინც გადაწყვიტა, რომ ამ პროექტში ყოფილიყავი ჩართული, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ყველაზე დიდი უსამართლობა თუ კი რამე შეიძლება იყოს სამყაროში არის ის, როდესაც ბავშვებს უჭირთ, ბავშვებს არ აქვთ თავშესაფარი და ზოგადად უდაცნობენ თავს. ამიტომ მიხარია ის, რომ რაღაც ფორმით შემიძლია რაღაც პატარა წული შევიტანო ამ ძალიან დიდ საქმეში. ეს მცირედია, რაც შეიძლება რომ გაკეთდეს. არ დაგავიწყდეთ. 12 აპრილი ქუჩაში მცხოვრები და მომუშავე ბავშვთა საერთაშორისო დღეა. ღონისძიების მთავარი გზავნილი კი ბავშვის უფლებების დაცვა და საზოგადოების ჩართულობის გაზრდა გახლავთ ძალადობის პრევენციის მიმართულებით. ასე რომ თუ თავად საზოგადოება ფიქრს დაიწყებს იმაზე, რამდენად მნიშვნელოვანია ამ ბავშვებისთვის თითოეული ჩვენგანის გვერდში დგომა, პრობლემებით შემცირდება.